On July 15th, 15 ივლისს ახალგაზრდობის უნარების დღეს აღნიშნავთ, რაც ხას უსვამს იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ახალგაზრდების იმ ცოდნითა და უნარებით აღჭურვა, რომლებიც მათ საკუთარი ოცნებებისა და მიზნების მისაღწევად სჭირდებათ. ევროკავშირი საქართველოს ახალგაზრდებს განვითარებაში ეხმარება ისეთი ეფექტიანი ინიციატივების საშუალებით, როგორიცაა განათლება და საქმებისთვის. Skills for Jobs. ეს პროგრამა უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს საქართველოს სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებასა და მსოფლიო დონეზე ქვეყნის კონკურენტუნარიანობის გაძლიერებაში. ადამიანურ კაპიტალში ინვესტიციებით ევროკავშირი ხელს უწყობს ძლიერი სამუშაო ძალის შექმნას, რომელიც ინოვაციასა და ეკონომიკურ ზრდას უზრუნველყოფს. ეს საქართველოსთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, რადგან ქვეყანა მიზნად ისახავს ევროპულ სტანდარტებთან დაახლოებას და ევროკავშირში ინტეგრაციას. განათლება დასაქმებისთვის Skills for Jobs პროგრამის მიზანია დაეხმაროს საქართველოს ათასობით ახალგაზრდას სამუშაო ადგილის მოძიებაში, პროფესიულ განათლებასა და გადამზადებაზე, მეწარმეობასა და ძირითადი უნარების განვითარებაზე განსაკუთრებული ყურადღების გამახვილებით. პროგრამამ საქართველოს ახალგაზრდებს შორის უმუშევრობისა და არასრული დასაქმების მაჩვენებელი შეამცირა და ამ გზით ხელი შეუწყო ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებას. პროგრამა განათლება დასაქმებისთვის ხელს უწყობს სოციალურ ჩართულობას და თანაბარ შესაძლებლობებს, კონკრეტულ სოციალურ ჯგუფებზე მორგებული დახმარების გაწევითა და განვითარების შესაძლებლობებით. ლობების შექმნით. ევროკავშირი თანაბარ წვდომას უზრუნველყოფს ხარისხიან განათლებასა და დასაქმების პერსპექტივებზე ყველა ახალგაზრდისთვის, განსაკუთრებით კი დაუცველი ჯგუფების წარმომადგენლებისთვის. ეს ერთიანი და წარმატებული საზოგადოებისთვის აუცილებელია. განათლება დასაქმებისთვის Skills for Jobs პროგრამამ მეორე ფაზის ფარგლებში, რომელიც 2019 წელს დაიწყო, შთამბეჭდავ შედეგებს მიაღწია. კერძოდ, დასაქმდა 1700-ზე მეტი სამუშაო მოძიებელი, 6500-ზე მეტი ადამიანი გადამზადდა საბაზისო უნარებში, მეწარმეობასა და პროგრამირებაში. 90 სკოლასა და 10 პროფესიულ სასწავლებელში კოდირებისა და ტექ მეწარმეობის კლუბები შეიქმნა. ყველა იმ 8 რეგიონში, სადაც განათლება დასაქმებისთვის Skills for Jobs პროგრამა მუშაობს, ჩატარდა დასაქმების ფორუმები, ტრენინგები, მოკლევადიანი პროფესიული განათლების კურსები, ახალგაზრდებს შორის შრომის ბაზრის მოთხოვნების შესაბამისი უნარების გასაძლიერებლად. ჩვენს რეგიონში კახეთში არის საკმაოდ ბევრი გამოწვევები, რისი მოგვარებაც და რისი ამოხსნაც შეუძლია ტექნოლოგიების სფეროს და ტექნოლოგიების შესაძლებლობები საკმაოდ უსასრულო ამ თვალსაზრისით. თუმცა ამ კუთხით საკმაოდ ცოტა რესურსი არის, არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ მთლიან საქართველოში, ჩემი აზრით. ბევრი რაღაც შეიცვალა მას შემდეგ, რაც ევროკავშირის საქართველოსთვის, ევროკავშირის პროექტები საკმაოდ ბევრი მაღალი ტენდენციით წამოვიდა საქართველოში, მისმა ტენდენციამ იმატა და ჩაერთინა ამავდროულად ტექნოლოგიების თვალსაზრისით, ტექნოლოგიების სფეროში და დაიწყეს ახალგაზრდების დატრენინგება ამ მიმართულებით. და ზუსტადაც მე მაგალითად ამ სფეროში, ამ ტექნოლოგიების სფეროში ზუსტად ამ კუთხით მოვედი, ზუსტად მათი ტრენინგებით. 2022 წელი იქნებოდა, როდესაც პირველი ტექ კლუბების პროექტი განხორციელდა საქართველოს მასშტაბით, მათ შორის კახეთში, ჩემ სკოლაში. ევროკავშირის პროექტი ისწავლა დასაქმებისთვის, ზუსტად აღმოჩნდა ის პროექტი, რომელმაც შესაძლებლობა მისცა ამ გამოწვევების გადალახვაში ახალგაზრდებს ჩვენს რეგიონში და საკმაოდ ბევრ ახალგაზრდას გაუხსნა გზა და აფიქრა იმაზე, თუ რაღაც მარტო ეს ეტაპი არ არის, სადაც მხოლოდ სწავლობენ თეორიას ან თუნდაც პრაქტიკას გადიან, არამედ საჭირო არის უკვე შენ დასაქმდე და შენი ცოდნა, შენი ეს ნასწავლი გამოიყენო იმისთვის, რომ შენ მომავალში გახდე ფინანსურად დამოუკიდებელი. ტექნოლოგიებთან ძალიან ახლოს ვარ ბავშვობიდანვე. მინდოდა რომ ამ მიმართულების გამეღრმავებინა ცოდნა და ამაში საკმაოდ ამეხმარა ტექ კლუბები, სადაც ძალიან ბევრი კურსი გავია, როგორც გრაფიკული დიზაინი, ისე ინჟინერია, ელექტრონიკა, პროგრამირების კურსებიც გავია და ფიქრობ, რომ ეს დამეხმარება ჩემი სამომავლო პროფესიის არჩევაში. ტექნოლოგიები კარგად შევიცანი, რაც თავარი იყო. ვისწავლე მაგალითად პროგრამირება, დავიწყე ასევე მუშაობაც. ამ მიღებული ცოდნით შექმნა ჩემი სტარტაპი, ეს მიღებული ცოდნა კი გამომადგა, რომ შემექნა პროტოტიპი და ვაპირებ, რომ განვავითარო. ამ ყველაფრის გამო ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროკავშირის მხარდაჭერა, ასეთი კლუბების დაარსება, რადგან მოსწავლეები, დაინტერესებული პირები ძალიან კარგად გაიღმავებენ ცოდნას ამ მიმართულებით და შეძლებენ გამოიყენონ იგი მომავალში.